Acuerii sunt aurese moulena, ciuentuis regionalul Trilusidat, Hadiam, Soplios, Tuisat, Ucrainis, Othi regionis, Mirteva, Rusetis, Federația, Mir, Racidiași, Arcarmot, Gentare, Gansa, cu trebuie surprins. Magram, Beusga, Ucita, Eciu, Rato Mičkara, Rusetis, Prezident, Mamna Bidžis, Kadadgma, Septembris Bos, Oca Pronze, Isedat, Saškarat, Mobem, Pozicieps, Rusul Samhedru Nacilebi, Tavis, Vitom, Mokavšire, Vitara, da, Mizezi, Srulie, Martevija, Kalbotonevo, Dabatonevo, da, Sulacararis, Kavšiši, Raime, Sahis, Birtuli, Jaragis, Kamuhenebis, Dagegmoastan, Romosac Putin, Anu, Birtuli, Jaragis, da, misi generaliteti, Ambolo, Exituis, Ganmalo, Vašis, Gamo, Irenevden, Sačero, Ebisamebr, Ara, Birtuli, Jaragis, Anteritorie, Ebis, Legitimacija, Cara, Peršuvašia, Tavšia, Gadac, Patileva, Romosac, Maiši, Moecera, Heli, Prezident Biden is mir, mas 21 საუკუნის ლენდლიზი ჰქვია და ის რასაც აქამდე არ უჩიოდნენ უკრაინელი პატრიოტები, ანუ დახმარების მიღებას ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, ახლა სრულად ამოქმედებულია და ოფიციალურია ლენდლიზი, რომელმაც გარდამტეხი როლი შეასრულა მეორე მსოფლიო ომის დასრულებაში, ანალოგიურ როლს შეასრულებს უკრაინა-რუსეთის სამამულო ომის დასრულებაში, რადგან ეს დახმარება არამხოლოდ სამხედრო, არამედ ნებისმიერი მიმართულების care nici nu mai mărturisește, dar trebuie economice, dar trebuie socialuri mai mărturisite, finanțe bis, aia am pălăpris, dar finanțe bis, situațiile din America, bugete, atunci cu programul doneze, tia chlendlizi, să am cum de bămde, zustă terti dritadre, ați erschels, axali teritorii bis, troibit mierte bis, Rusetis Federația, eschteva Kremlinși, ateulobit, oaseulobit, moțcanele politicuri, business-i sa de culturi sa, elite bis, dar modgenul ta tandas rebit. Să zicem darbași, dar asta s-a obișnuit specialurat, ce-am ucanil, gamu ucanil, să bugete organizației, bici, tânăm și omule bistinașe, omule bici, gata scoate le bas, citel, moedanze, lodnindașe, egeven. Sustat, o zdau tsaci, am helmut eridan, ta ceremonialidan, ahteba srulia ce-am ucanili, kremșim opi damsre, sa zugadoi bistuis, morigisi ahle, Ta e sahten, arana e surpriza rukavši de barom, strategii ulat mnișnolovani, kalaki, citei limani, gata vi suplebuli a okupante bizgan, anu, Rusetis Federacijis gan, da mazzec ruli kontroli Ukrajini samhedro, da na opetma da igaves. Ai se tiko e skvira, citei limovedni dan, citei limanamde, gzad lendilizi samokmedeba, da bolo ordreși Ukrajine lebis, Hersonis mimartulebit, ganhorcie lebuli, șetavebi da progresi, raze tukue, Momoval cu irași, met informația, mi-o explic ce însacmi, însă zuga de vas. Marte va drum cu at, mi-e pirat, dar Armaxendeba. Armaxendeba precedent, rom, mert cu ana, șemu ertebinus, meores teritorie, da, tanise, romadze, anu, este, anexirebul, teritorie, psa, arca controle, ara controle, des, ara tu bolom de ara controle, psa, ara met, old riurat, carga, psa, am șemu ertebul teritorie, psa, da, rata absurdist teatrus, ca o simedia, escola peri, Da, imediat este absurdist teatru, bolosken, anu, da, sa srulisken, mimo ala, teps, tu carmot genep, suademnept, tvalkusta, umzime si tragedii sahit. Ama soba și Ucraina, sa cotare economic, istui sa sulu proactiv radiclis, mi uheda va dimisa ro samamulo omșia, raudenobrivata, soplio și ertert, palaze, didi, magra mind srulia demotivirebul, da, infrastructurul, da, canadgurebul, armia stan, Ucraina a herheps, itzlis economic istuis, romelic cels, Ucrainis economica, erti mesame, ditrogurs minimum, șem cirdeba, magram uamrau magaliciurs, gamo orice, mai înse erti, romelic am perio ce albat colaze meta ca interesua, Ucrainis regionaluri gazis compania, romelic ahemci pusacu trebuie și aseve compania Galsagroda, Niderlandului, XTX, șetan hutnen rom, Ucraina lebi, Europa smiestuia în tavis teritoria zega, omușaubul biometas. Arhogesmat, biometani, რომელიც უკრაინაში იწარმოება, ვისაც არ გახსოვთ ბიომეთანი არის ბიოსაწვავის სახეობა, რომელიც რამდენიმე ნარჩენი პროდუქტისგან მიიღება, მათ შორის საკანალიზაციო, სასოფლო და სამეურნეო კულტურების ნარჩენებისგან, ცხოველური სასუქისგან და საკვები ნარჩენებისგან. Აი ამ გარიგებას, რომ დაუბრუნდეთ, საუბარია გალსაგროს წარმოებულ ბიომეთანზე და ის მიეწოდება ჩერნიგოვის გაზგასამართი სადგურების ქსელს. Da, gahteba piroli compania romelic igreps biometanis წარმოებლის status Ucraina și როგორც წარმოება romelic imaud roulat მიერთებულია bunebrivi airis magistralebze da kselze romelidanas biometani gaiqideba Europaში ეგრეთ წოდებული როგორ კიდე VTR-ის ანუ ეს არის ვირტუალური სავაჭრო ცენტრი საშუალებით ძალიან საინტერესო სქემა არის მოფიქრებული უკრაინელების მიერ რომელთაც არც ამ გასაჭირში აკლიათ შემოქმედებითობა და საქმიანობა რაც მათ მიმართ Poate vizitemas mepi iradat miat magebs.
Rachie e bătut avat Europas. Da, misi gazitul zunul Europas. Când araperze idardo, didad, esu cu ghiad, da, da, paru izgarece, Sofia și opma Ursula von der Leyen, maganat schada, Europa mzadaris, civizant tristuiso, escola peri Sofia și hteboda, bulgareti s-a dat să habezi netis, da, maca ușirebeli, gasadeni, oficial urigasni ceremonialze, es milsadeni, Europa și energeticul, usaptoi vastan, da, ca ușirebit situația slis. Es proiecti, nici n-au stau isupleva. Să ai măsat schadebs Ursula von der Leyen. Casni ceremonialze, ceremonia s-a făcut și oficial, ira bida nestrebodne, bulgarii prezidenti, rumen Radevi, azerbaidjanii prezidenti Ilham Aliyevi, sabajneti prezidenti, Kiriakos Mitsotakisi, ruminetis premier-ministru Nicolae Ciuke, da serbetis prezidenti Aleksandre Vučić. Argamumces, argamumces, stilot Macedoniei prezidenti Stevo Bendarovski. Armida Gaumces, asta e Berznebis lideris, განცხადება barom Azerbaidjanidan Bulgareci, bunebrivi aeris micodebebi, bolos moughebs rusuli gazis zlier zlier zecolas regionze. Chemi tavi genatsvaluto aise 11-i danaklebi ar darcha valshi pasukhat Ilham Heydarizze da Azerbaidjanis prezidentma daadastura rom Azerbaidjani sul male gaxteba Evropistvis jer bunebrivi aeris da shemdgom uke elektroenergiis qvelaze stabiluri micodebeli. Indena didia Caspiis potențialio, prezidenti Aliyevi, europeleptan ertat 157 gigavati karis elektroenergiis gaumushaobis arsebul potențialze da consultatsiebze ghiad miutiteps da rasat chajarod arambobs, magram mgonia rom Azerbaidjanis mtsalsakha mtavari mistrapeba chaanatsuls Ruseti Eurokavshiristvis qvela sakhis energomaterablis mitsodebaze. Rats didi albotobit gamoua da imedia akhlo makhlo chven sadme Vicnebita Masovaši, Romci, Reheiri, Mainz, Nahot, Čueni, economic este realuri, dar am făcut statisticuri, zardistui. Informații este, zic, pasul Sakmia nebo, dacă albă tonul vodă, baton nebo, Sofia și Didian bit Gasnilia, asot humusdauri kilometri, zic, zic, milsadeni, transadriaticul Gasaden Suert Tebais, Romlis Meșov, bitați, Azerbaidjani dan bunebrivi, Airis, Mico de Bahteba, Pirueli, Periodistul este gigme, bacelica, ci 3 miliard cuburi metri spune privi aeris micodeba, romelic și mgom 5 miliard cuburi metri de 6 leba gaizatus. Megutspelat Miharia, sacartul s-a oficial urpire bishila, hvela, sa erta și eu sunt niște platforme bze, șehodrebistul, tu m-sau visurul, iru aiam tipi șehodrebze, monacile oba, chiar a ce ni monacile oba uzunul, o trogur sa cilum harista partnerii, este smișnolovania. Ai am cuvânt nici măcar listui să adgan. Agar ce vor naze prosialii evis factori mocmedeps. Aseti gada scotile be bisuzunul sa copata. Sa cartul ce s-ar tulat. Echla uco spa. Factori bise mocmedeps druar. Romel ta amsa ucunis. Gada scotile be pșioni cuvânt nici listui suprumt grad. Da regionalul trilși inclusiv ursat. Gahtis. Cioan movis minet beuri tu cota. Am tauro bisuzunazet sa cartul se economic urizdișe sa heb. Aseve premier ministrma. Bunebrivat isargebla imu piratesobit, rasats 2023 წლის ბიუჯეტის ძირითადი პარამეტრების წინასწარი ცოდნა ჰქვია, რაც რამდენიმე გეგმის და გადაწყვეტილების სახით წარმოგვიდგინა 2023 წლისთვის. Ცხადი ამაში ცუდი არაფერია, რომ არა ერთი დათქმა, რომ მთლიანში და პროდუქტის და ეკონომიკის ზრდას ნებისმიერ ქვეყანაში, მათ შორის თქვენ წარმოიდგინეთ საქართველოშიც, უზრუნველყოფს არა მთავრობა, რომელიც ერთ დიდი ხარჯია ზოგადად ეკონომიკის თავისუფალი ზრდისთვის, არამედ გადასახადის გადამხდელები და ის საქმიანი საზოგადოება, რომელიც ქმნის ეკონომიკას, ქმნის ამ მთლიანში და პროდუქტს და იმ 20 მილიარდ ლარიან ბიუჯეტს, სხვათა შორის, რომელსაც განკარგავს უფრო ხშირად, უყაირათოდ, ზოგჯერ ყაირათიანად საქართველოს მოქალაქეების მიერ დროებით არჩეული პოლიტიკური ხელმძღვანელობა. Დროებით, რადგან ქვეყნის და საზოგადოების ზრდისთვის ყოველთვის და მუდამ აუცილებელია ცვლა უკეთესით, უკეთესი მართველებით, უფრო ეფექტური მენეჯერებით, ახალი იდეებისთვის, ახალი სისხლით და შემართებით. Ну, სწორედ ასეა. Და სწორთან ერთად, იდეაში ეს არის განვითარების უმთავრესი წინაპირობაც. Ჩვენი დღევანდელი ეკონომიკური ვითარება ბევრი შიდა და იდეაში ბოლო 3 წელიწადია უფრო მეტად გარემოებების ზემოქმედების ქვეშ არის. Რაც არ გვაძლევს განვითარების თანმიმდევრულ საშუალებას, მიღმა იმისა, რომ მთელი მსოფლიო COVID-ის და შემდგომ ომის დაწყების შემდგომ ყველაზე ცუდი ეკონომიკური სცენარებისთვის მოემზადა, საქართველოს მაგალითზე შემიძლია ვთქვა, რომ ცალსახად მივიღეთ საპირისპირო, ანუ ჩვენი ქვეყნისთვის უფრო პოზიტიური შედეგი. Tu ar ceautuli sruliat tragicul statisticas rom COVID-ma 17.000-ამდე თანამოქალაქე წაგვართვა,
COVID-დან გამოსვლაც, COVID-ის დროს ვალდებულებების ზრდაც და თამდევი მოქმედებები სწორად მართული ტაქტიკით მიდიოდა. Იმ პირობებში, რომ სტრატეგიაზე ან თუნდაც საშუალოვადიან დაგეგმვაზე ფიქრიც სრულიად წარმოუდგენელი უბნება გახდათ. Ფინანსურმა ბალიშმა, ანუ აღებულმა ვალებმა საშუალება მოქცა უკეთ მომზადებულიყავით პოსტკოვიდური ვითარებისთვის, სადაც ყველაფერი მზად იყო, მათ შორის ინფლაციის შემცირებისთვისაც გადასადგმელი ღონისძიებები, აწ უკვე რომ არა რუსეთის სამხედრო შეჭრა უკრაინაში, რომელმაც ეს სცენარიც ამოაყირავა, ინფლაციის ყოველდღიურობაც და მისი შესაძლო კლებაც ჩაილურის მდინარეს გავატანეთ, ამოყირავდა ფასები ნავთობზე, გადაზიდვებზე, დაიწყო ენერგოომები ევრაზიის კონტინენტზე, რომელმაც დააჩქარა ინფლაციური პროცესები, მათ შორის საქართველოში, რეგიონში და მთელ მსოფლიოში. Დადგა დრო მეზარბაზნეები გამოსულიყვნენ ფრონტის წინა ხაზზე, მონეტარისტების, ანუ ცენტრალური ბანკების სახით მსოფლიოში, რამაც ნელა, მაგრამ უკან დაახევინა ეკონომიკის ყველაზე მძიმე და ეს გახანგრძლივებულ ავადმყოფობას ფასების ზრდის, ანუ ინფლაციის სახით. საქართველო, რომელიც მსოფლიოს სხვა ქვეყნებივით მოემზადა უარესისთვის, უკრაინა რუსეთის ომის ფონზე, იცით, აქაც უმართლებს. Სავაჭრო ოპერაციები არ თუ მცირდება, იზრდება სხვა ქვეყნებთან ექსპორტ-იმპორტის ხარჯზე. ქვეყნის ეკონომიკაში იზრდება ახალი ფინანსური შემოდინებები მიგრანტების სახით, რომლებიც ეს რამდენიმე ტალღად შემოვიდნენ ჯერ ბელორუსიდან, შემდეგ უკრაინიდან და ბოლოს რუსეთიდან. სხვათაშორის რუსეთიდან მიგრანტების ტალღები რამდენიმე იყო. რამდენიც დაუვლიდა იმას რუსეთის პრეზიდენტს და მის გენერალიტეტს თავში, რომლებიც არამხოლოდ მოქალაქეებს და ეკონომიკისთვის მზამუშა ხელს კარგავენ, არამედ კარგავენ იდეაში იმედი მაქვს პატრიოტებს, რომელთა გზები საბოლოოდ გაიყო სამშობლოსთან რუსეთის დღევანდელი ხელისუფლების საომარი მოცემულობის გამო. ამ პერიოდში საქართველო აი ამ ნაკადებით იღებს ახალ ფინანსურ ნაკადებს, აი ამ მიგრანტებთან ერთად, რაც ხადია ეკონომიკაში ეგრეთ წოდებული ერთჯერადი ეფექტის მატარებელია. ოღონდ ამავე ეკონომიკაში ეს ეფექტი, ანუ ერთჯერადი, ერთ თვეზე ან ერთ კვირაზე კი არა, შეიძლება რამდენიმე თვეზეც გადანაწილდეს და ამიტომაც მივიღეთ მილიონობით ლარში და დოლარში ახალი გადმორიცხვა. ნაღდი ფულის განაღდება ადგილზე, მივიღეთ მოთხოვნის ზრდა, ანუ გაიზარდა ვაჭრობა ყველაფერზე, რადგან შემოსულებს ჭამას მის გარდა სჭირდებათ თავზე ჭერიც, ახალი საცვლებიც და თქვენ წარმოიდგინეთ კომუნიკაცია და საბანკო ბარათებიც კი, რაც ასევე ჩვენმა ეკონომიკამ უზრუნველყო. აი ესე მივედით იქამდე, რომ ნაწილობრივად სწორი მართვით, ნაწილობრივი გამართლებით, როგორც ისტორიულად ხდებოდა ჩვენ თავს, მოვედით იქ, სადაც ვართ. ეს ყველაფერი ვახსენე იმ ფონზე, რომ გარკვეული პასაჟები მთავრობის თომიდან ასევე მიუღებელი იყო და ეს პასაჟები მინდა შემოვინახო გადაცემის დასკვნითი ეპილოგური ნაწილისთვის. ეს ძირითადად ეყება თუ ვინ ქმნის მთლიან შიდა პროდუქტს. მანამდე გეტყვით, რომ მთავრობის ადმინისტრაციამ ამ კვირის ბოლოს დაუშვა მთავრობის თომაზე BMG-ს მთავარი რედაქტორი, რაც ძირითადად მედიის სოლიდარობის აქტით იყო გამპირობებული, რისთვისაც მსურს მადლობა გადაუხადო პირველ რიგში ტელეპირველს, ჩვენს მთავარ პარტნიორებს და მეგობრებს, ასევე ტელეკომპანიებს მთავარს და ფორმულას, რომელიც აი ამ უკანასკნელს არსებობიდან მესამე წელიწადი შეუსრულდა, იუბილარები არიან, მათ უსურვებთ წარმატებებს, ჯანმრთელობას. ჩვენ კი ზუსტად ისევე გავაგრძელებთ ტელეგუნდი მთავრობის ხდომის გაშუქებას, როგორც ეს არა ჩვენ, არამედ საქართველოს გადასახადის გადამთელთა საუკეთესო ინტერესებს შეესაბამება. საქართველოში სხვადასხვა პრობლემებს შორის ეკონომიკის მეტად გააქტიურებისთვის რჩება როგორც ფინანსებზე ხელმისაწვდომობა, ასევე აი ამ ფინანსური რესურსის ფასი, ანუ ფულის ფასი, რომელსაც სხვადასხვა საქმიანი ადამიანები იღებენ, ანუ შესხულობენ, მერდებენ, ანუ ინვესტირებენ სხვადასხვა საქმეში და შემდგომ ამონაგებით ან სხვა გზით ისტუმრებენ ამ აღებულს. არ ვიცი, რამდენად საკმარისია ბიზნეს მედიის აი ეს რამდენიმე წლიანი არსებობა იმისთვის, რომ ყველა მიცოდეს, რომ ფულის ფასი ერთდროულად რამდენიმე ფაქტორით, მდგენელით და გარემოებით განისაზღვრება. მინდა გითხრათ, მათ შორის საინვესტიციო ფულსაც, სესხებს და კრედიტებსაც აქვს თავისი ფასი. და ამ ფულის ფასში არც თუ უმნიშვნელო მდგენელი აქვს რისკებს, რაც უკავშირდება ცალკეული ქვეყნების შიდა და საგარეო პოლიტიკურ მდგენელებსაც. მაშასე, მოდი ერთად გავცეთ პასუხი კითხვაზე. რა ღირს ფული, ანუ საბანკო სესხი საქართველოში, და რამდენად სამართლიანია ან უსამართლოა
საქართველოს ადგილი რეიტინგში, რომელიც აღწერს მსოფლიო ქვეყნებს საბანკო სესხების, სიძვირის და CIAP-ის მიხედვით. Აბა ვნახოთ ჩვენი სიუჟეტი. Bankebis mier gatsemuli seshebis sashualo 100% ganakvetit sakartvelo 132 kveqanas shoris 32 adgilzea. Seshze 100% ganakvetit sakartvelostan qvelaze akhlos Paraguaya 12.5%, Burundi 12.6%, Guatemala 12.2% da Kenya 12.1%. 2021 წლის ბოლოს საქართველოში ბანკების მიერ გაცემულ სესხებზე საშუალო წლიური საპროცენტო განაკვეთი 12.5% იყო და ამ მაჩვენებლით საქართველო რეიტინგში შემოვალ 131 ქვეყანას შორის 32 ადგილს იკავებდა, რაც ნიშნავს, რომ საქართველოზე მაღალი საპროცენტო განაკვეთი 31 ქვეყანაში იყო, ხოლო დაბალი განაკვეთი 99 ქვეყანაში. Მსოფლიო ბანკის მონაცემებში ყველაზე მაღალი და დაბალი საპროცენტო განაკვეთების მქონე ქვეყნებს ვკითხულობთ, სადაც 2021 წელს სესხის საპროცენტო განაკვეთი ყველაზე მაღალი მადაგასკარში იყო, წლიური 48.3%. შემდეგ მოდიოდა ზიმბაბვე წლიური 45.5% და არგენტინა 35.6%. ეს ქვეყნები ყველაზე მაღალი ინფლაციის დონით გამოირჩევიან, რაც სესხებზე პროცენტს ზრდის. Ყველაზე მაღალ პროცენტიანი ქვეყნების ტოპ 10-ში მხოლოდ განვითარებული ბადი ქვეყნები ხვდებიან და სია ასე გამოიყურება. Რაც შეეხება ყველაზე დაბალ პროცენტიანი ქვეყნების ტოპ 10-ს, აქ მხოლოდ განვითარებული ქვეყნები ხვდებიან. 2021 წელს სესხის საპროცენტო განაკვეთი ყველაზე დაბალი დანიაში იყო და ის წელიწადში 1% შეადგენდა. Შემდეგ მოდის იაპონია და გაერთიანებული სამეფო 1.5%. ყველაზე დაბალი საპროცენტო განაკვეთების მქონე ქვეყნების სია კი ჯამში ასე გამოიყურება. Ახლა ისევ დაუბრუნდეთ საქართველოს. მსოფლიო ბანკის მონაცემებით საქართველოს მეზობელი ქვეყნებიდან საპროცენტო განაკვეთი ყველაზე მაღალი თურქეთში იყო 16.5%. აზერბაიჯანში 16.4% იყო, სომხეთში 11.8% და რუსეთში 6.7%. საქართველოს ეროვნული ბანკის ინფორმაციით 2021 წლის ბოლოს საქართველოში სესხის საშუალო წლიური განაკვეთი 10.8% იყო, მათ შორის მოკლევადიან სესხებზე 12.9% იყო, ხოლო გრძელვადიან სესხებზე 10.6%. საქართველოში საპროცენტო განაკვეთი მნიშვნელოვნად განსხვავდება იმის მიხედვით, თუ რომელ ვალუტაშია სესხი გაცემული. 2021 წელს ლარში გაცემულ სესხებზე განაკვეთი 15.5% იყო, ხოლო უცხოურ ვალუტაში გაცემულებზე კი 6.7%. მე მიმაჩნია, რომ საქართველოს ადგილი სრულად დამსახურებულია და ჩვენი 32 პოზიცია მსოფლიოში ყველაზე ძვირიანი, თქვენებობთ იაპიანის სესხების, ეს არის ძვირიანი სესხების რეიტინგით, არის ზუსტი ასახვა რეალობისა, რომელიც შექმნილია ჩვენ სამშობლოში და ასახავს ასევე რთულ რეგიონალურ ვითარებას, როცა ჩვენი 4 მეზობლიდან 3 არის ფაქტიურ ომში ჩართული და მეოთხეს, ანუ თურქეთს აქვს აშკარა სიმპათიები და მხარდაჭერა აზერბაიჯანის მიმართ, თუმცა მიღმა ამ ყველაფრისა ურთულესი ეკონომიკური ვითარება შინ და სამნიშნო ინფლაცია, რითაც თურქეთი, ანუ ინფლაციის მაჩვენებლით მე-6 ადგილზეა მსოფლიოში ყველაზე მაღალი ინფლაციით. Სხვა არის ის, რომ ჩვენ აშკარად ბერგზის გადავდეთ და არ დავასტიმულირეთ საქართველოში კაპიტალის ბაზრის განვითარება, მიღმა იმისა, რომ სრულად არასწორად ჩატარდა ათწლეულების წინ განკერძოების, ანუ პრივატიზების პროცესის რამდენიმე რაუნდი, არასწორად რა, მან შექმნა ცალსახად მესაკუთრეების ახალი ფენა, ეს ცალსახაა, მაგრამ ეს სიკეთე სისტემურ დონეზე არ მოქცეულა ეკონომიკისთვის, ნუ ვსგავსად პოლონეთის და სხვა ქვეყნების მაგალითებისა, იმ მრავალი საფონდო სტრუქტურების სისტემურ არეალში, რაც ძალიან კარგი იქნებოდა ჩვენი კაპიტალის ბაზრის მომავალი განვითარებისთვის. დღეს გარკვეული ნაბიჯები იდგმება, მიმდინარეობს ბაზრის მოთამაშეთა და ასევე ნორმატიული ბაზის კრისტალიზაციაც. ნახოთ რა იქნება და როგორ დაალაგდება ვარსკვლავები კაპიტალის ბაზრის რეფორმირების მიმართულებით, სადაც გვაქვს პრობლემა, რომ ვერ ჩამოვყალიბდით, ვინ უნდა განახორციელოს და იტვირთოს პასუხისგებლობა, მათ შორის კოორდინაციის ამ რეფორმის გატარებაზე და ასევე რისკების განაიტრალება, რომელიც არგუმენტებად მოუმრავლდა საქართველოს მთავრობაში და პარლამენტში
capitalism bazis gamitare bastanda ca și revitare smiacinia, drum arsebul vitare bași, ikneba sau că sugamus avali, tavi avaridot, gadavdot, i se dați beuri riskebia. Dar cu acelea, așa că ideea unui capitalism bazaristu s-a pondo vățrobis amocmentebis gărescit. Tumza, pulis mici de bise am rău peruani arhebi. Tu ar găuș senit. Verezdrus moa arheb. Pulis resurse bise gai ape baz. Sulurom, vocte sasta olida sa cartoz mezobeli. Agelat rusetis magiurat gătes. Ahali Zelandia, Sanhret Corea. Es mai înc tar mod genel își amasobași sub proxi al maxende iscați. Cum de cicheșii romuzi sunt Europa, asta măsă cu niște spraza. Am didari unda ei, am mezobeli unda caude, sunt didari. Am mengoni, în cazul scamoșo vista, și să mămi si axtis ma colo bistros dat keva mare da. Așa vei mezobeli bi cargat cu un opus, etis gamuclebit, etis chemzoane lo bist gamuclebit. Cum ertu mandat, cioani, am didari bistros dat gam mengoni. Dan cargat at sunda miuhedo tam sakmes, ma choris capitalis bazris garnitare bas, romelit ce mi-a zis tascara dau guiant. Ai bătut num. Sopliu economic evident cu irisbolos camușta Elon Muskit. Romelit slam, romos azlami sa samartul sa si daz deven. Nechla ginda tu arat Twitter ei ride. O medici neba imitoru tauiz droze. Roi chile boda es șase zlevloba. Este Twitter ei sa zugado e bistu acționare bistu bordisere bistu mier. Sistemul rut gradobaze i osa obari Muskit acționerat. Șemoslu șem tchveva și am bichorda imu creba Twitter's. Nechla Muskit gaiți, Muskit gaiți, da, e clar că da, zdeu, ginatura, guihideo. Scoate ce-i, Muskit ma ahali roboti humanoidi, optimusi carmod gina, e clar ecran zeheta, cușin ce-i nevoie să-mi bave. Romoze Campusrom, Tesla Zemet plus, am robote bi seriuli carmoi badamicerso, da, ahali roboti ar smeti da na klebi, sa faci oțiate situări sparkleb și egireba, da, beuri se cakmeși asrule, psarisko, so tam nici nu e lovanso, rutinul so, asta sa da mianis heli unda moșor de so, nahot. Asta rogurdauțăr, Tesla și emocmeze să mă uit.